გამარჯობა მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი ეპიზოდი მეძღვნება დესერტებს, რომლებსაც ყველაზე ზარმაცი ადამიანებიც კი გააკეთებენ. ეს დესერტები არის, რომელიც ყველაზე ხშირად ხდება სოციალურ ქსელებში, არასდროს არ მინდოდა გაკეთება მათი სიმარტივის გამო, მაგრამ დღეს მე თქვენთან ერთად ვსწრდი და გავსინჯავ და ვნახოთ თუ როგორია სიზარმაცე სამზარეულოში. ეს ის დესერტებია, რომლებიც გამოირჩევიან ინგრედიენტების სიმწირით, ბევრი ამტკიცებს სოციალურ ქსელებში, რომ ძალიან გემრიელია. ამიტომ ერთად გავაკეთოთ ეს დესერტები და ვნახოთ მართალია თუ არა ეს სოციალური კამპანია. როგორც მანამდე ვახსენე, დღევანდელი ჩვენი ეპიზოდი მეძღვნება დესერტებს და ეს დესერტები იქნება ყველაზე მცირე ინგრედიენტების რაოდენობით და ეს რაოდენობა არის 3. ანუ ყველა დესერტს გავაკეთებ დღეს, ექნება 3 ცალი რაღაც და ამ 3 რაღაც კომბინაციით უნდა გამოვიდეს ასეთ გემრიელობა. ამიტომ აღარ დავკარგოთ ჩვენი უძვირფასესი დრო და დავიწყოთ ამ დესერტების კეთება. პირველად დავიწყოთ შოკოლადის კარაქის ქუქიები. არ ვიტყვი რა შოკოლადის კარაქს ხმარობთ, მაგრამ ალბათ ყველა ხვდებით. ამისთვის დაგჭირდებათ. უმარტივეს შოკოლადის კარაქის ქუქიებისთვის დაგჭირდებათ 100 გრამი შოკოლადის კარაქი, 60 გრამი ფქვილი და დაახლოებით 40 გრამი რძე. პირველ რიგში ოდნავ უნდა მოუხალოთ ფქვილი. ოდნავ. მოხალოთ ფქვილი გადაიტანეთ ჯამში, დავუმატეთ შოკოლადის კარაქი, რძე და კარგად გაერთგვაროვნეთ. დაახლოებით 2-3 წუთში უნდა მიიღოთ აი ესეთი მასა. მიღებული მასა გაყავით 5 ნაწილად, დაამრგვალეთ როგორც ვიდეოში შენაჩვენები და დადეთ თეფში, რომელიც გაუძლებს მიკროტალღურ ღუმელს. გავუკეთეთ ჩაღრმავები როგორც ვიდეოში შენაჩვენები და ჩადეთ შოკოლადის კარაქი. შევდგათ მიკროტალღურ ღუმელში დაახლოებით 2 წუთი. ეს ჩვენი 3 ინგრედიენტიანი ქუქიები უნდა გავაციოთ კარგად და შემდეგ მივირთვოთ. ამიტომ ბოლოსკენ შემოვინახოთ და დავაგემოვნოთ. სანამ ჩვენი როცხობილებიც ვიდება, მანამდე გავაკეთოთ კიდე ერთი დესერტი, სულ 5 გვაქვს, ანუ მეორე, რომლისთვის დაგჭირდებათ. 40 გრამი რძე, 240 გრამი შოკოლადი და 40 გრამი მაღალპროცენტიანი ნაღები. რკინის ჯამში ჩაყარეთ შოკოლადი, დავუმატეთ რძე, ნაღები და შემოდგეთ ორქლის საბაზანაზე. დაახლოებით 4-5 წუთი უნდა ავირიოთ და მიიღებთ აი ესეთ მასას. მიღებული მასა ჩაასხეთ პლასტიკით გადაფარებულ ჭურჭელში. ეს შოკოლადის მასა ახლა ცოტა ხანი გავაციოთ, შემდეგ უკვე დავამრგვალებთ და ამოვავლებთ კაკაოს ფხვნილში. ამიტომ დაახლოებით 9 საათი შევინახოთ მაცივარში. ხელები დაინამეთ. დაახლოებით 9 საათში კარგად რომ შეგრილდება ჩვენი მასა, გადმოვიღოთ, დავამრგვალოთ როგორც ვიდეოში შენაჩვენები და ამოვავალოთ კაკაოს ფხვნილში. დაალაგეთ ნებისმიერ ჭურჭელზე და შეგიძლიათ რომ მიირთვოთ. ეს ჩვენი რიგით მეორე დესერტი, 3 ინგრედიენტიანი. ეხლა გადავდივართ მესამეზე, რომელსაც დაგჭირდებათ 2 ცალი ბანანი, 2 ცალი კვერცხი, 60 გრამი კაკაოს ფხვნილი და 2 კოლზი გამოფხვრებელი. მართალია გამოფხვრებელი მეოთხე ინგრედიენტია, მაგრამ როგორც მარილს არ ჩავთვლით ინგრედიენტად, ესე არ ვთვლი არც ამას. და ასევე ბანანი უნდა იყოს მწიფე, ანუ რაც შეიძლება მახინჯი. მწიფე ბანანი გაფრთხვნით, ჩაყარეთ ჯამში და დაჭყიდეთ ჩანგლით როგორც ვიდეოში შენაჩვენები. დავუმატეთ 2 ცალი მთელი კვერცხი და კარგად ათქვიბეთ, სანამ არ გაერთგვაროვნდება მასა. დავუმატეთ კაკაო ნელ-ნელა და კარგად გაერთგვაროვნეთ და შემდეგ დავუმატეთ გამოფხვრებელი. აიღეთ გამოსაწყობი ფორმა, ჩააფინეთ გამოსაწყობი ქაღალდი და ჩვენი მიღებული მასა ჩაუშვით შიგნით. და ეხლა გამოვაცხოთ ეს ჩვენი 3 ინგრედიენტიანი ბანანის კექსი, დაახლოებით 15 წუთი 180 გრადუსზე. ეს ჩვენი 3 ინგრედიენტიანი კექსი, ეხლა ეს უნდა გაცივდეს და ბოლოსში შემოვინახოთ, რომ გავსინჯოთ ყველაფერი ერთად. 3 დესერტი უკვე მოვითავეთ და ეხლა დადგა რიგით მეოთხე დესერტის, რომელიც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ადვილი არის, იმიტომ რომ არანაირი თერმული დამუშავება არ ჭირდება. ამიტომ დავიწყოთ. დაგჭირდებათ 120 გრამი ფინიკი, 80 გრამი არაქის კარაქი და 35 გრამი ნიგოზი. გაამზადეთ ჩოპერი, ფინიკს ამოაცალეთ კურკები და ყველაფერი ჩაუშვით ჩოპერში ერთად. კარგად დააჩოპერეთ დაახლოებით 5-7 წუთის განმავლობაში, რომ მიიღოთ ისეთივე მასა, როგორცაც ვიდეოში ხედავთ. მიღებული მასა გაყავით ლუკმის ზომებად, დაამრგვალეთ და ამოვალეთ კაკაოში. ეს ჩვენი დაჩოპერებული 3 ინგრედიენტიანი ენერჯი ბოლები, რომელსაც შეგიძლიათ ასევე ტრუფელები დაუძახოთ. განეგეთ ტექსტურა აქვს. ხა გადავიდეთ ბოლო მეხუთე დესერტზე, რისთვისაც დაგჭირდებათ. 30 გრამი კარაქი, 250 გრამი შოკოლადი და 200 გრამი შედედებული რძე. ჯამში ჩაყარეთ შოკოლადი, დავუმატეთ კარაქი და დავუმატეთ ასევე შედედებული რძე და უნდა გავადნოთ ეს მასა და გავაერთგვაროვნოთ. გამდინარე და გაერთგვაროვნებული მასა გადავეტანოთ პლასტიკ გადაფარებულ ჭურჭელში და მოვაყაროთ ზემოდან ნებისმიერი რამ. მე მოვაყარეთ ნუში და შოკოლადი, თქვენ შეგიძლიათ მოვაყაროთ მარილიანი ჩხილებიც. ეხლა შევინახოთ ესეც დაახლოებით 15 წუთი მაცივარში და უკვე შეგვიძლია რომ გავსინჯოთ ჩვენი ყველა 3 ინგრედიენტიანი დესერტი.
ესე ჩვენი 3 ინგრედიენტიანი დესერტები, რომელიც მართლა დაახლოებით 10 წუთში მზადდება ცალი. ზოგს ცოტა ხანი გაყინვა უნდა, გაყინვა კი რა გაცემა უნდა დაახლოებით 1 საათს ნახევარი, მაგრამ მომზადებით 10-15 წუთში მზადდება. მანამდე რა თქმა უნდა ჩვენი მეგობარი კოკაკოლა, რომელიც გათამაშებას ჯერ კიდე არ დამთავრებულა. გათამაშება კი დამთავრდა, მაგრამ არ დამთავრებულა ის ქულების შეგროვება. ამიტომ შეგიძლიათ ესე ყვითელთავიანი კოკაკოლები იყიდოთ და ისევ გააგრძელოთ აპლიკაციაში ქულების დაგროვება და შემდეგ აპლიკაციაშივე გადაცვლით სხვადასხვა პრიზებში ამ ქულებს. იმიტომ ხო, ყვითელი თავსახურები და კოდები არ დაგავიწყოთ ხოლმე. ეხლა ემზადება ჩვენი მეგობარი საბა ჩერქეზიშვილი, ჩვენ სტუდიაში შემოსასვლად. როგორ ახარ საბა? თავად როგორ ხარ? კარგად. ხო, ესეთი ამბავი გვაქვს რა, მეც არ გამისიჯი არც ერთი. ეს არის რაღაცა TikTok და Instagram viral 3 ინგრედიენტიანი დესერტები, სწრაფი დამარტები და გადავწყვიტე რომ მოგემზადებინა ჩვენი მაყურებლის მაგივრად რომ ნახოთ, ამდენად კარგია რა და თუ კარგია რეკომენდაციაც გავცეთ. მოდი დავიწყოთ პირველით. პირველი გავაკეთეთ ქუქიები შოკოლადის კარაქით, რომელიც კეთდება 3 ინგრედიენტით. და ეს იყო ფქვილი შოკოლადის კარაქი. არაყი და პიჩენია. კაი, და რძე მართალია, ხო? აი ღერცანი. ან ცოტა კრიტიკულები უნდა ვიყოთ, რომ თვითონ გემოზე როგორი ეგუნა ვთქვა და მეორე ის არის, რომ 3 ინგრედიენტი აქვს და ძალიან სწრაფი და მარტივი მოსამზადებელია რა. სველი და ფაჯი არის, რა. ეს ძალიან სასიამოვნო არის. ძალიან გემრიელი არის. ნაყინის მოუხდება მე. ზე ტექსტურა აქვს რა, მართლა ქუქის წააგავს. კი. თავის იმერტი უნდა გავუნდერო საერთოდ. კი. მე რაც ვნახე, უმარტივესი დესერტი არის და არის უგემრიელესი. კი. ერთი 4 ლარი უნდა ღირდეს. კაია. თითო 4 ლარი. კარგია მოკლედ რა. კი, უწერ 9 ქულას. მე გადავდივართ ბანანის და კაკაოს კექსზე, რომელსაც არ აქვს. ეს შავი რანაირად გაქვს. ძალიან ბევრი კაკაო აქვს რა. არ ჩანს მეგობრებო, მაგრამ აი დავით ეს. ძალიან შავი არის, არ ვიცი. ჩანს თუ არა? აბა? შაქარი არ აქვს, ამას ვიცოდე. და იმის არ მომწონს. ეს არ მომწონს, მეგობრებო. ეს არ ჩემ გემოვნებაში შეჯდება და ვის გემოვნებაში შეჯდება? არა, ჩემ გემოვნებაში. არა, ძალიან კაკაოს გემო და მწარეა და იმას რაღაც გემო აქვს, აი დორე. იმას დავაბრალებდი რომ ცუდი კაკაო ხმარეს თქო, მაგრამ არ გვიხმარია. უბრალოდ არ არის კარგი რეცეპტი. ამიტომ თქვენ ცადეთ და თქვენ აღარ ცადოთ. ხმა აქვს რაღაცნაირად. კაი. ხა ეს არის ენერჯიბოლები არის, არაქის კარაქით, ფინიკით და ნიგოზით კი ბატონო. ენერჯიბოლები ნიგოზის ხარჯზე. და არაქის ხარჯზე და ფინიკის ხარჯზეც და რა დიდი კალორია აქვს იდეაში და კარგი ენერგიის წყარო. ენერგეტიკული ღირებულება ძალიან დიდია. მაგარია. გრილია სისტემა. ნუ დიდი ხანი შეინახება ძალიან მაცივარში. აღარ მოგიწევს ხოლმე 14 კლარი გადაიხარ და ენერჯიბოლებს შემოშეთ 3 წელი იყიდე აი დევს ხოლმე. მიხვდით. მაგ კომბანას არ დავასახებ. უეჭველი უნდა გააკეთონ ენერგეტიკული ღირებულება. კაი აქვს, გემრიელია და მარტივი. 9 ქულა რა, 3-3 ქულა თითოში. ოკეი, კი ბატონო, ესეც ესე. ეს არის კაი ის აქვს, ხო, ტყლარწი. ესეთი არის რა, იკი. ხო და ამას აქვს რძე, შოკოლადი და ნაღები. ცივი რო არა კაია. ძალიან კბილია. ძალიან ხო, შოკოლადი აქვს მარტო რა. ბიდი შოკოლადები თუ გიყვარს, შეიძლება გაკეთო ძალიან მარტივი გასაკეთებელი არის. დიაბეტს დაიმართებ. და დიაბეტს დაიმართებ, ხო. ეხა ეს არის შემდეგი სოციალურ გვერდებში პოზიციონირდება როგორც ჩოკლეტ ფაჯი, შეცქელებული რძე, შოკოლადი, შიგნით აქვს კარაქი. ძალიან ბევრი კალორია აქვს, ძალიან ბევრი შაქარი აქვს და ნამდვილად ვიღაცა ამერიკელის გამოგონელია რა, ეს სხვა ვერ გამოიგონებდა ამას, შანსი არ არის. მე მგონი ეს ძმები ტარტატინების ტარტატინები. ძალიან კბილია. კინდერის ჩიზკეიქები და რაღაცები თუ გევასება. ეგეთია ზუსტად. ეს ძალიან მოგეწონება. სიმყავას რო იღებ ხოლმე და შიგნით შაქარს უყრდა ზევით და კიდე ნაღებს თუ ასხავ ეს მოგეწონება. საერთო ჯამში ყველაზე კაი იყო ფინიკის ბარები, შემდეგ მოდის ეს პატარა ქუქიები. ტრუფელი იყო ძალიან ტკბილი, ამას დავაყენებ მესამე ადგილას. ეს იყოს მეოთხე და ის საშინელება მეხუთე ადგილას. ეს საშინელება მეხუთე ადგილას. მადლობა საბა ჩვენი შეფასებისთვის. ცოტა განსხვავებული ეპიზოდი გქონდა, რადგან ჩვენ ვცადეთ ის ვაირალ რეცეპტები, რომლებიც თქვენ არ გესწიათ და რომლებიც მთელ სოციალურ ქსელში არის გავრცელებული. რაღაცები მოგეწონა, რაღაცები არ მოგეწონა. ამიტომ თქვენ რაც გონიათ რომ მოგეწონებათ, ეს შეგიძლიათ ცადოთ, მაგრამ ჩვენი რეკომენდაციები უკვე გაიგეთ. ამიტომ დაგვიწერეთ კომენტარებში თუ რა გავაკეთოთ შემდეგი და რა ვცადოთ ისეთი, რაც თქვენ არ გესწიათ და გინათ რომ ვინმე სხვა ცადოს და რისკი პირველი იმანა იყოს. გამოიწერეთ ჩვენი TikTok არხი, ჩვენი Instagram-ის გვერდი, ჩვენი YouTube არხი, ყველაზე მნიშვნელოვანია და თქვენ
თქვენი ერთი კლიკი ჩვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, თქვენთვის ერთ კლიკს ნიშნავს. აწერეთ კომენტარებში, იაქტიურეთ და გვიყვარხართ. ბაი.